კოალიცია ქართულ მაოცნებამ ბოლნისში კარდატარის პროგრამა დაიწყო. პირველ ეტაპზე ტრენერს 200-მდე კარდატარის პროგრამის მონაწილე გაივლის. ტრენინგის შემდეგ ისინი ბოლნისის რაიონის ყველა უბან საარჩევნო სიის მიხედვით გადაამოწმებენ და ყველა ინფორმაციას კარდატარის პასპორტში გადაიტანენ. ალტერნატიული კარდატარი ბოლნისში 10 ივლისს დასრულდება, რის შემდეგაც ინფორმაცია ცენტრალურ ბაზაში მოიღრის თავს. Ძალიან აქტიურად სრულდება ეს პროგრამა. როგორც კი ტრენინგი დამთავრდება, იქნება გასვლა უბნებში და შევისწავლით იმ მდგომარეობას, რაც არსებობს. კარდაკარი, მიუხედავად იმისა, რომ დაგვიანებით გაიხსნა ბოლნისის ოფისი და დაგვიანებით დაიწყეთ პროცესები, ამის მიუხედავად ხვალიდან უკვე კარდაკარის დაწყება არის ბოლნისში შესაძლებელი. ეს იმ ფონზე ხდება, როდესაც ბოლნისი არის ძალიან გააქტიურებული და ძალიან დიდი მოლოდინით უყურებს ბიძინა ივანიშვილის მომავალ საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას.